ის მსოფლიოში ერთადერთი მომღერალი მამაკაცია, რომელმაც პოპ-აიდოლი ორჯერ მოიგო. პირველად ზუსტად 10 წლის წინ პროექტი ჯეოსტარი, ახლა კი საქართველოს ვარსკვლავი. 224,383 ხმიდან მაყურებლის გადაწყვეტილებით 44.13% სწორედ ოთონ ემსაძემ მიიღო, რომელიც 14 მაისს ისრაელში, კერძოდ კი თელავივში, საქართველოს სახელით ევროვიზიის მილიონობით მაყურებელს სცენიდან მიესალმა და ჩვენი ქვეყნის სახელით გამარჯვებისთვის იბრძოლებს. ის პროექტში გამოჩენისთანავე ერთ-ერთ ძლიერ კონკურსანტად ითვლებოდა და მოლოდინებიც გამართლდა. საქართველოს ვარსკვლავი 2019 ოთონ ემსაძეა. მზადება უკვე დაწყებულია მეორე დღიდან, ანუ ერთი კონკურსი რომ დავამთავრე, მეგონა რომ დავისვენებდი და მეორე დღეს უცბად უფრო დიდ მეორე კონკურსში აღმოჩნდი. მზადება მიდის როგორც სიმღერის არანჟთან დაკავშირებით, ისევე PR კამპანიასთან დაკავშირებით. და ნახოთ რა იქნება. ძალიან კარგი გამოხმაურებები გვაქვს ძალიან ბევრი ევროვიზიის ბლოგერისგან. ოთო ევროპელი მაყურებლისთვის რომან გიორგაძის სიმღერას სულ წინ იარეს შეასრულებს, რომელმაც მუსიკოს საქართველოს ვარსკვლავში გამარჯვება უკვე მოუტანა. მე ძალიან მეშინოდა კონკურსის დაწყების დროს, რომ ეს იქნებოდა, ანუ რა შეხვდებოდა რა კონკურსის ბოლოში, იმიტომ რომ ცოტა სპეციფიური მუსიკოსი ვარ თვლი და ანუ ცოტა მუხტი მჭირდება და ბიძგი სიმღერის მხრიდან სცენაზე, რომ ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო და სიმღერა ზუსტად ისეთია, რომელიც ჩვენ ძირითად ქართული სულის მესიჯსაც მიიტანს, იმ პრობლემის მესიჯსაც მიიტანს, რაც მოდენი წლების განმავლობაში გვიდგას. და თვლი რომ არც ერთი ევროპელი არ დარჩება ეკრანზე მიყინვის გარეშე ამ სიმღერის მერე. სანამ საქართველოს ვარსკვლავის ფინალისტების ათეული შედგა, მანამდე პროექტის ჟიურის წევრებმა ბევრ კონკურსანტს მოუსმინეს. მათ შორის ოთოს ძმას ბესიკ ნემსაძეს, რომელიც ასევე ფილარმონიის დიდ სცენაზე იდგა, თუმცა პროექტი მალევე დატოვა. ერთადერთი ადამიანია ბესოვის, თუსაც პროექტში ამესიჯებთ. ძალიან ნერვიულობდი, იმიტომ რომ ბესო არის ის მუსიკოსი, რომელსაც აუცილებლად ექნება მომავალი, იმიტომ რომ ძალიან კარგი თავის სიმღერები აქვს და ბევრი მათგანი ის მეუმღერი დღეს. მინდა რომ ბესო თავის გიტარით ხელში სცენაზე იდგეს და ძალიან ბევრ მუსიკას აკეთებდეს და ესეც იქნება. მეგა შოუს გამარჯვებულის გამოვლენა მხოლოდ მაყურებელზე იყო დამოკიდებული. პირველი არხის მაყურებელმა ის სატელეფონო ზარებით, მოკლე ტექსტური შეტყობინებებითა და Facebook Messenger-ის საშუალებით გამოავლინეს. ოთოსთვის მისი სახელის და გვარის მოსმენა კი იმდენად ემოციური იყო, რომ ხელის ტრავმაც მიიღო. უბრალოდ მოხდა რაღაც გაუთვალისწინებელი რაღაც შემთხვევა და მე და ჩემი ძალიან ახლო მეგობრის შვილი ერთად გადავარდით ეგრო წოდებულ იამაში, რომელიც ფილარმონის სცენის წინარე და ძალიან დიდი სიმაღლიდან ჩავარდი, იქნებ მეცილება. ბავშვი ძალიან კარგად არის, იმიტომ რომ დავიჭირე და არაფერი არ მოსულია საერთოდ და მე ამოვიგიდე ხელი და მის მერე დავდივარ ეს. გეტყვით, რომ საქართველოს ვარსკვლავის ტიტულისთვის ოთოსთან ერთად გიორგი ფრუიძე, ლიზა კალანდაძე და გიორგი ნაკაშიძე იბრძოდნენ. ფინალისტებმა სიმღერები კი თავად შეარჩიეს. კომპოზიციები სპეციალურად ევროვიზიის სიმღერის კონკურსისთვის ქართველმა კომპოზიტორებმა დაწერეს. სულ წინ იარე კი ის სიმღერაა, რომლითაც, როგორც უკვე გითხარით, ოთონ ემსაძე 14 მაისს თელავივში ევროვიზიის კონკურსზე საქართველოს სახელით იმღერებს.